დღის სხვა ახალი ამბები რამდენიმე საათის წინ მთავარმა პროკურატურამ სახანძრო უსაფრთხოების წესის დარღვევის ფაქტზე ბავშვთა სამყაროს დირექტორი გიორგი მაჭავარიანი სამსახურებრივი გულგრილობისთვის კი შიდა უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი დააკავა. პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ 2017 წლის 30 იანვარს ბავშვთა სამყაროში გაჩენილი ცეცხლის დროულად ჩაქრობა სწორედ სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევის და სამსახურებრივად პასუხისმგებელი პირის გულგრილობის გამო ვერ მოხერხდა, რის გამოც მთელი შენობა დაიწვა. ლევან კვატაშიძე არკვევს ამ საქმის დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერშია. ლევან, რა ახალი დეტალები გახდა შენთვის ცნობილი? ნანა, გეტყვით, რომ ჯერჯერობით მთავარ პროკურატურაში დაკავებულების ადვოკატი არ გამოცხადებულა. ამ ეტაპზე ჩვენთვის ოფიციალურად არ არის ცნობილი, წარედგინათ თუ არა ორივე მათგანს ბრალი. ამ წუთებში მთავარი პროკურატურის ტერიტორიაზე შეკრებილი არიან ბავშვთა სამყაროს დაზარალებული მოვაჭრეები, რომლებიც უკვე რამდენიმე დღეა მართავენ საპროტესტო აქციებს ზარალის ანაზღაურების მოთხოვნით. ისინი აცხადებენ, რომ ამ ადამიანების დაკავება საკმარისი არ არის, მათ მიაჩნიათ, რომ სხვა პირებიც უნდა მიეცენ პასუხისგებაში, რომლებიც მათივე განმარტებით ფიგურირებენ ბავშვთა სამყაროს მიზანმიმართულ გადაწყვეტში. აქვე იმყოფებიან მათივე ინტერესების დამცველები. ადვოკატები აცხადებენ, რომ მათ მთავარი პროკურატური და სულ რამდენიმე წუთის წინ დაუკავშირდნენ და აცნობეს, რომ ოფიციალურად დააკავეს ბავშვთა სამყაროს დირექტორი გიორგი მაჭავარიანი და ასევე უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი. სულ ცოტა ხნის წინ დამიკავშირდნენ პროკურატურიდან და მაცნობეს მომაწოდეს ინფორმაცია, რომ ბავშვთა სამყაროს დირექტორი გიორგი მაჭავარიანი არის დაკავებული. ეს რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ აქ არ მთავრდება არაფერი. პასუხისმგებელი პირები, ასევე დასახელებლები არიან, ყველა პასუხისგებაში უნდა მიეცეს დამკვეთიც და შემსრულებელიც. ჩვენ ვიცით, რომ მარტო მაჭავარიანი და უსაფრთხოების უფროსი ვერ გაბედავდა ამას, მათ ყავთ შემკვეთები, დამკვეთები, მათ ყავთ ხელისშემწყობები, აი ამ შენობის გადაწვაში და ამ ადამიანების ქონების განადგურებაში გადაწვამდე მოხდა გაქურდვა იმ ტერიტორიის, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ ის ადამიანებიც იქნეს პასუხისმგებაში მიცემული. მათი დაკავება საკმარისი არ არის, ჩვენ მოვითხოვთ მთლიანად, ვინც კი დამნაშავე არის, ყველა იყოს დაკავებული. ჩვენ მოვითხოვთ ყველა იმ ადამიანის დაკავებას, ვინც დღემდე შევიდნენ ოქროს ბირჟაზე, გაძარცვეს, გაანადგურეს და ჩვენ იქ თანამშრომლობები ხალხი, რომლებსაც ჩვენ დამწვარ ნივთებამდეც კი არ მიგვიყვანეს, დღემდე მიწა მიაყარეს და მთლიანად ჩამოყარეს მთელი შენობა. ბავშვთა სამყარო ძალიან კარგად ვიცით, რომ სანამ დაიწვებოდა, მანამდე გაქურდეს და მერე დაწვეს. ბავშვთა სამყაროს დაზარალებული მოვაჭრეები აცხადებენ, რომ ისინი მთელი ღამის განმავლობაში დარჩებიან მთავარ პროკურატურასთან და ამბობენ, რომ აქციებს არ შეწყვეტენ, ვიდრე მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება, რაც შეეხება საქმის სამართლებრივ მხარეს. უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს და ბავშვთა სამყაროს დირექტორს, რომლებიც უკვე არიან დაკავებული, მათ დაახლოებით 48 საათში უკვე ოფიციალურად უნდა წარედგინოთ ბრალი. ამის შემდეგ უკვე სასამართლოს პროკურატურა ოფიციალურად მიმართავს მათთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების მოთხოვნით. გვადლ ლევან, ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავარი პროკურატურიდან.